Da, se შემდეგ ჩაატარებს ისეთ მოასპინძლებს და ჩაატარებს ისეთ ღონისძიებას, როგორც არის ქელეხი, ქორწილი და ასე შემდეგ. პირველჯერზე დაჯარიმდება 10,000 ვარით და ესეც მოკლედ კაცრი კონტროლის და მონიტორინგის ქვეშ იქნება, გვითხრეს საკოორდინაციო საბჭოს წარმომადგენლებმა. მე უკვე წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, თინა ბოკუჩავა, ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს. ის თინა, მოგესალმები, მადლობას გიხდი ეთერში მონაწილეობისთვის. მოდი პირველი დავიწყოთ კოვიდზე საუბრით, რადგან ეს თემა ვახსენე. დღევანდელი მონაცემებით 44 ადამიანი ყავს გარდაცვლილი. ერთის მხრივ ნათია თურნავა გვეუბნება, რომ მოწოდების სიმაღლეზე ვართ პანდემიასთან მართვის პირობებში, და მეორეს მხრივ მოვისმინეთ, რა სტრატეგია აქვთ, ხო აი თუნდაც დღეს მიღებული რაღაცა ეს რეგულაციები, რომ 15 ადამიანი ღია სივრცეში პირბადე რო გახდა სავალდებულო და ქორწილები, ქელეხები არ შეიძლება და ასე შემდეგ. ეს უშველის კი მდგომარეობას, რა მდგომარეობაში სახლავი მყოფებით? Მოგესალმებით ანუნა, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მართლაც ძალიან ძალიან მძიმე ვითარებაში იმყოფება ქვეყანა, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ერთის მხრივ იმას, რომ ეს ხელისუფლება არის სრულიად უნარო და არ შეუძლია პანდემიის მართვა, და მეორის მხრივ იმას, რომ მათ არ სურთ პანდემიის მართვა, იმიტომ რომ მისი გამოყენება უნდათ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. აი ეს არის რეალურად ის მოცემულობა, რომელშიც ვიმყოფებით. პოლიტიკური მიზნებისთვის, ანუ პოლიტიკური მიზნებისთვის, მაგალითად ის, რომ გამოიყენონ შეზღუდვები მაშინ, როდესაც ეს მიზანშეწონილია მათთვის, მათ შორის ოპოზიციური აქციების თავიდან ასარიდებლად, მაგრამ არ დააწესონ არანაირი შეზღუდვები, როდესაც ამის რეალური ეპიდემიოლოგიური მოცემულობა არსებობს, ხო? რას ემსახურებოდა ის, რომ პირბადის მოთხოვნა მოხსნეს საერთოდ, ან ის, რომ ჯარიმები გაუუქმეს ადამიანებს, რომლებსაც უკვე გადახდილი ჰქონდათ იმას, რას ეუბნებიან? კანონმორჩილი უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს მოქალაქე? თუ ახლა გონია ღარიბაშვილს, რომ ეხლა რო კლავ დააწესა პირბადის მოთხოვნა და თქვა, რომ კაცრი ჯარიმები იქნებაო, ვინმე ამას დაემორჩილება, ხო? ანუ სრულიად არათანმიმდევრული, ალოგიკური და ავნებლური პოლიტიკა აწარმოა ქართულმა ოცნებამ მთელი პანდემიის განმავლობაში, რაც აისახება მათ შორის სტატისტიკაზე, იმაზე, რომ დღეს საქართველოში 44 გარდაცვლილია, მაშინ როდესაც შორს რომ ამწავიდეთ და განვითარებული ქვეყნები რომ არ ჩამოთვალოთ, როგორიც არის მაგალითად გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები და სხვები, იგივე სამეზობლოსაც კი რომ გადავხედოთ, მეზობელ სომხეთში მაგალითად, რომელსაც რატომ უნდა ჰქონდეს ჩვენზე ასეთი გაცილებით უკეთესი მდგომარეობა, მხოლოდ 3 გარდაცვლილია იქ და 140 ინფიცირებული, ხო? ანუ სამეზობლოშიც კი ყველაზე სავალალო მოცემულობა საქართველოშია. ერთადერთი იარაღი, ხალხო, რით შეგვიძლია რომ ვებრძოლოთ პანდემიას და ამას, როგორც წესი, ამის სწორ ადვოკატირებას და პოპულარიზაციას ახდენს ხელისუფლება. ეს არის აცრა, ეს არის ვაქცინაცია. თანამედროვე მეცნიერებამ სხვა ამაზე უფრო ეფექტური ბრძოლის იარაღი პანდემიასთან ვერ მოიფიქრა და ვერც მოიფიქრებს, და იმ ქვეყნებმა, რომლებმაც დააძლიეს ეს პანდემია, გამოიყენეს სწორედ სწორი ვაქცინაციის პოპულარიზაციაზე დაფუძნებული პოლიტიკა იმისთვის, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ყოფილიყო აცმი. იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებსაც შევხედოთ, ამისთვის არაფერს არ აკეთებს ჩვენი ხელისუფლება. პრემიერი მას შემდეგ, რაც სიუჟეტები მოამზადა, მას შემდეგ, რაც მედიამ, ჟურნალისტებმა, ქელეხები და ქორწილები აკრძალულია და 10,000 ლარი დავაჯარიმებთ ადამიანებს, ვინც გაგონიზიებებში მონაწილეობას მიიღებს, და თვითონ ისდა ხალხმა როლსუფთაზე, რომელიც ქელეხით შეიძლება და ყოფილიყო, ქორწილით შეიძლება ყოფილიყო, დაბადებისას და ნებისმიერ აკრა დასახელებას აქვს მნიშვნელობა თუ იმას, რომ კონკრეტული ვირუსი ვრცელდება ნებისმიერ სივრცეში, სადაც დიდი რაოდენობის ხალხი იყრის თავს. თუ როგორ გონია ის ვირუსი ჩერდება და მან რაღაცა განსხვავება იცის ქოცსა და არაქოც შორის. ხო? წარმოუდგენელი უგუნურება ეს არის, არ ვიცი ხა, ეს პრემიერ-მინისტრი, რომელიც, ну, არ ვიცი ხა, მოღალატეც არის, რომელიც საქართველოს ომს აბრალებს, რეგვენიც არის, მაპატიეთ, ყოველთვის ცდილობ ხომ არ კორექტული ვიყო, 8-9 წელია პოლიტიკაში ვარ და ყოველთვის ცდილობ პერსონალიზებული შეურაცხყოფა არც ერთ ადამიანს არ მივაწოდე, მაგრამ ну, ხა, არ ვიცი ხა, ეს ადამიანი მოღალატეა, არ მალავს საკუთარ მოღალატეობას, საქართველოს აბრალებს ომის დაწყებას, ეს ადამიანი ვერ მართავს პანდემიას, ეს ადამიანი არ გვეს ყველა წეს, რომელსაც სხვას უწესებს, იმის არ იყოს ადამიანები სახში გამოკეტილები რო იყვნენ, საშიმშილოდ განწირული და ლუკმაპურის საშოვნელად, იგივე მაგალითად ტაქსის მძღოლს გარეთ გასვლის შესაძლებლობა რო არ ჰქონდა და პოზნერი რო ჩამოაბძანეს აქ და LRG რო წელეს და აქეიფეს და ხალხმრავალი თავყრილობა რო მოაწყობინეს და ესკორტით რო დაბრძანდებოდა პოლიცია, რომელიც შემდეგ ასევე ესკორტის როლში იყო იმ ორკებისთვის, რომლებმაც დახოცეს და ცემეს ჟურნალისტები და თქვენი კოლეგები, ხო? Ну, სრულ კატასტროფის წინაშე ვართ, ხალხო. ამ ქედან ერთ
ერთადერთი გამოსავალი, ახლა უკვე რა თქმა უნდა ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ, იმიტომ რომ ამ კატასტროფას ყველა ხედავს, ამ კატასტროფას ყველა გრძნობს. ამის პარალელურად პროცესი გვაქვს. კი ბატონო, აი ამაზე უნდა გადავიდეთ, ძალიან სწორი აქცენტია, იმიტომ რომ ამ მოცემულობაზე საუბარს პრინციპში კი რა თქმა უნდა ახლა მაყურებელსაც უნდა გაუზიაროთ და ერთმანეთსაც, ხო, ის რეალობა რომელშიც ვიმყოფებით, მაგრამ მეტი უნდა ვისაუბროთ იმაზე თუ როგორ უნდა შევცვალოთ ეს რეალობა. და ამ რეალობის შეცვლის ერთადერთი გზა არის არჩევნები. Am realizat că trebuie să etadești gaza, aris oriocamris așteptăți. Tina opoziția imistuiesc rom am arceunepși cartulios ne bădamars. Sau văd ce însmă curabil să cecne pe așa că etrom. Tarom me piradat tundat să irade să cecmăx sau socioți arceunepi cine să arceunu campanii perioadă. Tundat agustos tuși cecmăx sau rom rade să stumreb sau arceudit zil. Tadat politicos să stăudit sau regiune biten sau kizugdit biten sau kipoti biten sau kisvada sau regiune. Și da, așa și de echva es. Ari gârznoba titkos rom, ragața este dadi hart regionepși, halxel aparakebit, da, se șemte. Ketahme bitanuna, ce mi-a zrit, sorry, da, kuroeba, n-am dulat. Principii, ce mi-a zrit, este gargolțul, gamuicu, e iman rom, talian didi accenti, ketteba, da, sorry, da, ketteba, pilise, da, maciori, cueni partii, sunt hrida, n-am dulat, kahsnila, tu am bop, im tol sa zrisit rom, cuen, act armovat ginet, is modeli, romelic, cuen v picrop rom. Misi replicația unda mohtes, danar ce s-a cartolul și dame și razguli smoptis rom, ara isrom, titeuli opozițiuri, partebi, ibrzodne, sautari, procentis, musamate, blatikine, baez, erti, ori, orna, hevari, tu sami procenti, aramet, martla gamar jobis campania, vați armot, da gamar jobis campanis, ert haderti, kasarebi, aris, ca ertianebași, da maximalur coordinație. Și în cima zarnicina, zrom, mai de mai zi, ert sarce, un blocat, garda, ikmneba, struliat opozițiuri, spectri, magramez, auțile blatum. Da, nici n-au de simas, rom, opoziționeri, candidate, bi, ertmanec, concurente, ar da ucrenebe, da, maximalur coordinație și ikneben. Amitom, cuen, amiz magaliti, da, pizgi, amiz impulsi, a să-ți cot miueți, da, narcen opoziția, im, ar momat genlobit, rasku, aust, piliși, nic amelias, elene hoștarias, da, zurab, ceaparici, sahit, da, cuen picroptrom, igiue, configurații, cameore, baris, auțilebeli, da, narcen, sakartol, și da, imedimax, rom, zalian, male, Electrom este gegmat, este hedot, asta tot ce arud ginot, mosahleva, simitam rom, idevert halumer, kvela, hedau, simasrom, gamusavali, ajam katastrofuli, vitare, miden romul și tkoja na inhope, ba ikneba, este economic uritual sa zrisit, harat hahmalu bazerom sa ubrobnenda, regionul conferenția, romul zec pa prezident Michel Iho, ceamosul romelic, misi vizit, idan suram denime dreși, misi ve patronajit mirebuli, documente, mapatiet, gamut kmistus, da, tauze gadahies, ugulebel. Este anulireba muachtine samhriva, tumca politicuri valdebulebis anulireba ararsebobs, da, este valdebuleba matrčebat, rom unda čata, rom vadam deliarčeno, bitumata areknebat, legitimacii zis harishi, rom elit gatualis cinebuli am documenti, magram gahsot am regionul conferenția, sada ceamosul lui, Sandu, Zelenski, da, marțoc, nișnoveni regionul conferenția, i-o haribeșul, i-o paralelul samharoze sau grobda, sarmosahit, sakartoze, sada economicuri bumia, da, economicuri bumia, aris, mhod, cartulio, cinebuli. Neunicabis, GBF-ში, briefing-ებს უკაცრავად, პრესკონფერენციას გამოეხმაურა, თუ არ ცდები ჩვენი პარტიაც აღნიშნულ საკითხზე, ღარიბაშვილს მაგალითად უთქვამს, რომ არ შეიძლება მერების ხელფასი იყოს 2000. ეს მინდოდა სწორად ხო? Ანუ დღესდღეობით მერების ხელფასი არის 1800-ში, 2000-ში, თავრობის ხდომაზე გააკეთა ეს განცხადება. Რეალობასთან არის შეუსაბამო და შესაბამისად უკვე 2020 წლის იანვრიდან საჯარო მოხელების ხელფასს გავზრდითო. Ეს იყო მოკლედ ღარიბაშვილის რაღაცა დაპირებასავით. Ხო, ნუ ოცნების ივანიშვილის და შესაბამისად ივანიშვილის პაიკების დაპირებების ამ ქვეყანაში აღარავის რო არ შეერა, მე მგონი ეს ყველამ ვიცით, ხო, მიუხედავად ჩვენი პარტიული კუთვნილებისა. Მაგრამ ბატონ ღარიბაშვილს უწევ მერების ხელფასები რო გაახსენდა, რატომ არ გაახსენდა დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლების ხელფასები უკაცრავად, რომლებიც იძულებულები იყვნენ, რომ გაფიცულიყვნენ და ასეთი რადიკალური ზომისთვის მიემართათ, იმიტომ რომ ელემენტარულად არამხოლოდ 750 ლარი აქვთ იმ სამუშაოს გასაკეთებად, რომელსაც ყოველდღიურად აკეთებენ, რომელსაც რაღაც მორიდებით, პირბადით და სპეციალურ ეკიპირებაში გამოწყობილი ბატონი კალაძე თითო-თითო პარკს რო იღებდა. Unzime samușau sa horții elemente, asupra abisam sa horții, armatele, gansa cu trebit. Pandemii, zdros, da
განსაკუთრებით ზაფხულში, ასეთი მაღალი ტემპერატურის დროს და ელემენტარულად ის ეკიპირება, რომლითაც პოზირებდა ბატონი კალაძე, ზაფხულის ეკიპირება ამ ადამიანებს არა აქვთ. Და ამას ითხოვენ. Და 750 ხო, ნუ რა თქმა უნდა, ხა ყველაფერს ჩვენ გვაბრალებს, ვაქცინაციის საიტი რო არ მუშაობს, ჩვენი ბრალია. ნაგავი რო არ გააქვთ, იმიტომ რომ საწყალ ადამიანებს ხელფასებს არ უხდიან და ამოხადეს სული ზამთრის ეკიპირებაში, ჩვენი ბრალია. ლარის დევალუაცია რო ხდებოდა, ჩვენი ბრალი იყო და მაშინ ქადაგიძეს აბრალებ. Ну, ყველაფერი დედამიწის ზურგზე ცუდი ამინდით დაწყებული, მე მგონი და ლარის კურსი დამთავრებული, ჩვენი ბრალია და სინამდვილეში ძალიან კარგად ციციციან რისი ბრალია. Ეს არის ივანიშვილის ბრალი, ივანიშვილის რეჟიმის ბრალი, რომელსაც არ აინტერესებს საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე არ აინტერესებს. Არც მისი ეკონომიკური სიდუხჭირე არ აინტერესებს, არც ის რომ წამლებისთვის ფული არ აქვს, არც ის რომ შეიძლება კოვიდით მოკვდეს, იმიტომ რომ სათანადო პოპულარიზაცია არ მოახდინა ვაქცინაციის, არც ის რომ მისი შვილი სათანადო განათლებას ვერ იღებს, არც ის რომ მის შვილს შეიძლება კომპიუტერი არ ქონდეს, იმისთვის რომ 15 სექტემბრიდან ახლა სწავლა როდესაც უნდა განახლდეს, რა ხდება მასწავლებლების ვაქცინაციის საკითხში? Არაფერი არ ხდება, საერთოდ არიციან პროცესი არ დგება თუ არა და ამიტომ არის რომ ჩვენი მოსწავლეები ყველა რეიტინგში როგორც წესი სამწუხაროდ ყველაზე ბოლო ადგილებზე არიან ხოლმე და როგორ შეიძლება ასეთ მოცემულობაში